ისიც რას ხედავთ ახლა თქვენი ტელეფონების, პლანშეტების და კომპიუტერების ეკრანზე, შეიძლება ფერით იცანით, მაგრამ საინტერესო ისტორიაა ახალიც და მინდა გაგიზიაროთ. ეს კომპანია, ბევრისთვის ნაცნობი კომპანია, Bolt-ის სარეკლამო ბანერებია, რომელიც ევროპის უდიდეს ქალაქებში, მის დედაქალაქებსა, მეტროებსა თუ გარე ლოკაციებზეა გამოფენილი. სარეკლამო ბანერები ესტონურ ენაზეა, დიახ, და Bolt-ის მესვეურები აცხადებენ, რომ აი ამ გადაწყვეტილებით მოახერხეს და მთელი ტექსტები მშობლიური ესტონურით გააფორმეს, რითაც თავისი პატარა სამშობლო და კომპანია ერთდროულად გააცნეს ევროპის უმსხვილესი ქალაქების მაცხოვრებლებს. ცხადია დათქმით, რომ აუცილებლად ისარგებლებენ ესტონური ტექ კომპანიის საუკეთესო სერვისებით. არ და მსოფლიოში ესტონურ ენაზე სულ რაღაც 1,100,000 კაცი საუბრობს. მაგრამ როცა გინდა, ფიქრობ, აზროვნებ, არ შემოქმედება და იდეა მოგაკლდება, რომ აი ასეთიც მოიფიქრო. გააცნო პატარა სამშობლო და კომპანია და ერთდროულად იამაყო ორთავეთი. მე გისურვებ წარმატებებს. წარმატებებს უსურვებ საქართველოს ამ რთულ ჟამიანობის დროს და იმედია ყველა ვიამაყებთ ჩვენი სამშობლოთი მომავალშიც.